მოგესალმებით ყველას. იმედი მაქვს, რომ ყველანი ძალიან კარგად ხართ. აქ ძალიან თბილა, იგრძნობა გაზაფხული. ველოდები მე პირადად ზაფხულს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი საყვარელი სეზონი. და მგონია რომ ზაფხულში ყველაფერი ჩერდება, ყველა ბედნიერია. თან ამ პანდემიასაც ნელ-ნელა ვამარცხებთ და იმედი მაქვს, რომ ზაფხულში ყველაფერი უკეთესად იქნება და უფრო მართლაც შევძლებთ დასვენებას და ბედნიერი დღეების გატარებას. მაგრამ მანამ სანამ ზაფხულის ბედნიერი დღეები დადგება, მოდით დავრჩეთ ჩემს ვიდეოს. სათავედან ალბათ მიხვდით, ჩემი ვიდეოს მთავარი თემა იქნება საბერძნეთი და უფრო კონკრეტულად სალონიკი. ძალიან ბევრი ადამიანი წერს პირად შეტყობინებაში, რომლებიც ცხოვრობდნენ სალონიკში და საბედნიეროდ უკვე დაუბრუნდნენ საქართველოს. ისინი თხოვენ, რომ ხშირად გამოვაჩინოთ ჩემს ვიდეოებში სალონიკის ქუჩები და ვფიქრობ, ეს ვიდეო თქვენ განსაკუთრებით დაგიხარდებათ. და თქვენთვის, ვინც ჯერ არ ყოფილიყართ საბერძნეთში და სალონიკში კონკრეტულად, ვფიქრობ, რომ ძალიან შემეცნებითი და ასევე საინტერესო იქნება. მოკლედ მეგობრებო, ვიდეო იქნება რამოდენიმე ნაწილიანი. განახებთ სალონიკის ღირსშესანიშნავ ადგილებს, ქალაქის ქუჩებს, ასევე ლამაზ მიდამოებს. შევძლებთ მოგიყვეთ ყველაფერი, რაც 5 თვის განმავლობაში შევძელი რომ დავენახა ბერძნებში. კულტურაზე საუბარი ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, რადგან მე არ მაქვს შესაბამისი გამოცდილება და ურთიერთობა ბერძნებთან, რომ რაიმე ესე გადაჭრით და ხაზგასმით თქვა, ამიტომ არავინ რომ ამ პასუხის პრობლემას ჩემს თავზე. არის რაღაცეები, რაც ძალიან გამოკვეთილია და რისი დანახვა ძალიან მარტივია, თუნდაც სალონიკში ერთხელ ან თუნდაც სხვა ქალაქში ერთხელ გასეირნებით. მოკლედ დარჩით და გამომყევით სალონიკის ქუჩებში. ესე იგი, სალონიკი არის დაახლოებით 2 თბილისის ხელა, თუმცა საბერძნეთში არის სიდიდით მეორე ქალაქი, პირველი არის ათენი. და ეს არის ქალაქი, რომელიც ჩემი აზრით ყველა ტიპის ადამიანს ერგება, მათ ვისაც ბერძნული მითოლოგია აინტერესებთ, ასევე მათ, ვინც არის გურმანი ადამიანები, უყვართ ტკბილეული, ვისაც უყვართ ღამის ცხოვრება, ასევე მათ, ვისაც უყვართ ზღვის სანაპიროზე სეირნობა, დასვენება. მოკლედ ვფიქრობ, რომ ძალიან კომპლექსური ქალაქია და არც ერთ ადამიანს არ დატოვებს გულგრილს და უკვალაფილოს. ეხლა კი განახებთ თეთრ კოშკს, რომელიც არის სალონიკის გულში ჩასმული, რასაც ქვია, ეს არის, ესე რომ ვთქვათ, სალონიკის რაღაცნაირი ნიშა და ძალიან მარტივია. ამით იცნობ, რომელ ქალაქზეა საუბარი. მოკლედ, ეს არის კოშკი, რომელიც აშენდა თურქეთის იმპერიის მიერ. თავდაცვითი დანიშნულება ჰქონდა, ეტყობა კიდევ ნაგებობას და შემდეგ 1912 წელს ის გადმოვიდა საბერძნეთის დაქვემდებარებაში და რა თქმა უნდა დღემდე ასეა. იქ არის ბიზანტიის მუზეუმი და ამ დანიშნულებას ატარებს ახლა. ახლა კი მეგობრებო, მე ვიმყოფები არისტოტელეს მოედანზე, რომელიც არის ასევე სალონიკის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა. არის მე-4 საუკუნის ძველი ნაგებობა, რომელიც ესე არის შემოღობილი და ძალიან უფრთხილდებიან. მოკლედ ეს ქუჩა არის ნავარინოს ქუჩა, რომელიც მოდის ზღვის ტერიტორიიდან. დავდივართ შემდეგ ის ლოკაცია, სადაც მინდა ავიდე და გადავიხო 2 ღირსშესანიშნავი ადგილი. სანამ როტონდამდე მივალთ, მანამდე შეხვდება ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა, კამარა, ეს არის თაღი. როგორც ხედავთ, ახლა მიდის რეკონსტრუქცია ამ თაღის, თუმცა მთავარი დანიშნულება და სიმბოლურად მნიშვნელობა არის ის, რომ ამ თაღის ქვემოთ გადიოდა გზა, რომელიც აკავშირებდა რომსა და კონსტანტინოპოლს ერთმანეთთან. ეგნატიას გზა ერქვა. სწორედ აი ამ ქუჩას ქვია დღესდღეობით ეგნატია. სალონიკელები თვლიან, რომ თუ სალონიკიდან ისე წახვალ, რომ ამ თაღის ქვემოთ არ ვდგარხარ, ნიშნავს იმას, რომ საბერძნეთი ბოლომდე ვერ შეიგრძენი. მე კი წავალ ხა და აუცილებლად დავდგები ამ თაღის ქვემოთ.
ეს შენობა გახლავთ როტონდა, რომელიც აშენდა იმპერატორ გალერეას დროს. თავიდან უნდა ჰქონდა მას მავზოლეუმის ფუნქცია, თუმცა მოგვიანებით ის იყო წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. თუმცა მას შემდეგ რაც საბერძნეთი იყო თურქეთის მიერ დაპყრობილი, ეს შენობა გახდა მეჩეთი. ამ დროისთვის ის არის მუზეუმი და ტურისტებს შეუძლიათ შიგნით შესვლა, დათვალიერება უძველესი ფრესკების და ამ უძველესი შენობები. ერთ-ერთ უმშვენიერეს ადგილთან, რომელსაც ქვია ქოლგები, რომელიც არის თანამედროვე ხელოვნების ნიმუში და დგას სალონიკის ბულვარში. ძალიან ლამაზი, ახლა განახეთ. ბერძნები ძალიან მნიშვნელოვნად აღნიშნავენ, როგორც მივხვდით, აქ ყოფნის პერიოდში ძალიან ბევრი დღესასწაული დაემთხვა. ყველა დღესასწაულზე ისმენებენ და ყოველთვის არის ძალიან სასიამოვნო განწყობა. საბერძნეთის დამოუკიდებლობის დღეა, 200 წლის თავი, 1821 წელს საბერძნეთმა მოახერხა, რომ ოსმალეთის იმპერიისგან თავი დაეღწია და გამხდარიყო დამოუკიდებელი ქვეყანა. და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ძალიან ამაყელობელია. ყველა ისმენებს, ყველაფერი დაკეტილია და აივნებზე არის გადმოოფენილი ძალიან ლამაზი დროშები და მე ამ კადრებს შემოგთავაზებთ. არის საპორტო ქალაქი და ეგეოსის ზღვა ამ ნაწილში არის ძალიან მღრიე. ქალაქის ცენტრში ბულვარი არის ესე ზღვასთან ახლოს, არანაირი ჯებირი, ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩავხდეთ წყალში. თუმცა ძალიან მღრიეა და აქ არავინ არ შევა მაგას. რაც შეეხება უშუალოდ სანაპიროს, უახლოესი სანაპირო არის 10 წუთში. ისევ იგივე ტიპის წყალია, უბრალოდ სანაპირო და ტალღები დასასვენებლად ჩამოვხდეთ, მაგრამ საბანაოდ აქ დაახლოებით 100 კილომეტრში უკვე იწყება კამკამა წყალი. ეგეოსის ზღვა იგივე ნაწილში არის ძალიან სუფთა. მოკლედ საბერძნეთი ძალიან ცნობილია კუნძულებით, უამრავი კუნძულია, თუმცა იქ მოხვედრა შესაძლებელია გემით ან თვითმფრინავით. და თუ ვერ მივდივართ სალონიკიდან კუნძულებზე თვითმფრინავით ან გემით, შეგვიძლია წავიდეთ ხალკიდიკში. ხალკიდიკი არის სალონიკთან ძალიან ახლოს მყოფი ნახევარკუნძული, რომელიც არის ძალიან ცნობილი. უამრავი ტურისტი ჩამოდის აქ სეზონზე და ზუსტად სალონიკის გავლით ხდებიან იქ, სადაც არის ულამაზესი ზღვა. ძალიან ბევრი პალმა. მზე, დასვენება და ყველაფერი რაც კი შეიძლება იყოს კარგი. ანუ 220 კილომეტრი არის დაახლოებით, თუმცა მე და ნიკუშა როცა ვიყავით 45 წუთში ჩავედით კილომეტრებით, ჩვენ პირადად არ დაგვიწია. რადგან არის სამი ნახევარკუნძული, გააჩნია რომელ კუნძულზე მიდიხარ. თუ მიდიხარ პირველ კუნძულზე, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლები დრო სჭირდება, უფრო ნაკლები კილომეტრები არის და თუ მიდიხარ მეორე კუნძულზე, იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გზაც უფრო იზრდება. აქვს სამი ხმელეთი, რომელიც არის ზღვაში შეჭრილი ერთმანეთის გვერდით. პირველს ქვია კასანდრა, მეორეს ქვია სიტონია და მესამეს ქვია ათოს. ესე იგი, რომ თქვათ ესე ტურისტული ნახევარკუნძულები არის პირველი და მეორე, ანუ კასანდრა და სიტონია. ათონის კუნძულზე არ ხდება ხალხის შესვლა, განსაკუთრებით ქალების, მხოლოდ მამაკაცების
და ამასაც ძალიან დიდი პროცედურების გავლა სჭირდება. მიზეზი კი არის ის, რომ ამ ნახევარკუნძულზე არის ყველასთვის ნაცნობი ათონის მთა, სადაც ბოლო ქალი ვინც იყო ღვთისმშობელი მარიამი. და მას შემდეგ მოკლედ ეს მიწა ითვლება წმინდა მიწა და არის კიდევაც და სხვა მანდილოსნების შესვლა არ ხდება. ეს კი არის სალონიკის სანაპიროს ის ნაწილი, სადაც არის უამრავი კაფე, თუმცა ამჟამად ყველაფერი დაკეტილია. ხედავთ ახლა ადამიანები სადაც ცეირნობენ, აქ ფეხით გავლა თითქმის შეუძლებელია, მაშინ როცა არის კაფეები ღია. ვერ გაიგებ რომელი დროის მთავრდება და რომელი საათი წყება. მოკლედ აი ეს მთელი ტერიტორია, ხედავთ თქვენ პორტს. ეს მთელი სიგრძეზე იქნება ალბათ 2 კილომეტრი, აქ არის უამრავი კაფე. თავიდან რომ ჩამოვედი პირველ დღეს და მარტო ვიყავი სახლში გამოვედი რომ რამე მეჭამა და ანუ დავდივარ გამოვცდი 20-30 კაფეს და ანუ ხედავ რომ არავინ არაფერს არ ჭამს. მე მithქვეს რომ ეს კაფეები არის სასმლის და მოკლედ ძალიან უყვართ ალკოჰოლი, კოქტეილები, ლუდი. მეორე რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი სალონიკში, ეს არის ყავის კულტურა. მოკლედ ცერნობისას ვერ შეხვდები ადამიანს, რომელსაც ყავა არ უჭირავს ხელში, ყავის ჭიქა. ესეც ჩემი ყავები, მე დავლევ ლატეს და ნიკუშასთვის მიმოქვს ფრედო კაპუჩინო. სიყვარული ქუჩის საჭმლის მიმართ არის ძალიან დიდი, ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ბერძნებს ძალიან უყვართ გარეთ ჭამა და ეს ქუჩის ობიექტები ძალიან კარგად მუშაობს. ყველგან ნახავთ და ინახავთ ადამიანს, რომლებიც სხედან და ქუჩაში ძალიან მარტივად ჭამს. ჯეგემეს გადავწყვიტა რომ გავსინჯო ქუშის საჭმელი, კონკრეტულად ქართული სალათი და ნახოთ იმედია მომეწოდება. Eucharist full baragelo agati. მოკლედ რადგან დაკეტილია ყველა ის კაფე, სადაც არის შესაძლებელი დასხდომა და ალკოჰოლის დალევა. ეხლა ამ ეტაპზე ძალიან პოპულარულია, დასათვალე გავაკეთე, ძალიან პოპულარულია ქუჩაში დალევა. მე თქვენ განახებთ კადრებს და მივხვდებით, რომ ყველას ნებისმიერ დროს შეიძლება იყავოს ან ყავა, ან კოქტეილი ხელს. რაც შენ სალონიკში ცხოვრობ, სამ საათზე კოქტეილი ხელში უნდა იყო. მოგიყვებით იმასაც, რომ არის სალონიკში უამრავი საცხობი. აქ ძალიან დიდ მარკეტებში იშვიათად შეხვდებით გამომცხვარ პროდუქტს, მაგალითად პურს. მე აუცილებლად გადავიღებ რამოდენიმე საცხობს.
ეს არის ბერძნული ტკბილეული, ცურეკი ქვია და ანუ არის დაახლოებით ბულკის მსგავსი. აქაც არის სხვადასხვანაირები. შიგნით კრემი რამე არ აქვს, არის ბულკივით. მოტოციკლეტები. ამის გარეშე ეს ვლოგი ფიზიკურად არ შეიძლებოდა. გითხავთ, როგორი ხალხია თვითონ ბერძნები, გაჩვენებდით ამ ვიდეოებს.